შტატები მერგენ ეს არ გამოიგენა კიდე სახელმწიფო და ჩემი რეკომენდაცია იქნება ეს რომ ის სადაც იქ სადაც აღებული აქვს მინიმალური ბაზისური პაკეტი რომელსაც მოიცავს სახელმწიფო ამის ზემოთ პაკეტის ზემოთ აუცილებლად უნდა გამოიყენოს სახელმწიფო ამის გამოყენება და უნდა იყოს კონკურენცია აი პაკეტებს შორის და რა ისე დაუშვათ რომ თუ უნივერსალურია ყველა უნდა იყოს ჩართული მეც არა ვარ ჩართული მე არ ჩავდეს პროგრამაში იმიტომ რომ მიყავი დაზღვული და ამოვარდა სადღაც არ ჩავდეს მე რო არ ჩავდეს ჩემი ოჯახიც არ ჩავდა ამიტომ ავდეთ და გადავედით ეს დაზღვევაში ხო ესეც თუ უნივერსალურია ხო ესეც არ არის უნივერსალური ახლა რაცაც ამით მიხედვით და ამის გამოყენება უნდა მოხდეს მინიმალური ბაზისური პაკეტი და ამის ზემოთ უკვე სადაც კომპანიების ჩართულობა იგი პაკეტები პაკეტი ზედა მოსახლეობა და ამას იყენებს უმთავრესად ყველა ქვეყანა როდესაც აქვს უნივერსალური ჯანდაცვა ევროპის ქვეყნები ხო თუ ყველა ქვეყანა ასე იყენებს ის იმიტომ რომ ისეთ რატომ არის ეს გარკვეული თერაპია აი ხარჯის შეკავებისათვის რომ აი ყოველ წელს მიმდინარეობს ახალ-ახალი მედიკამენტების გამოყენება ახალ-ახალი სერვისების ჩართვა ეს შეიძლება არ ჩართოს 1 წელი, 2 წელი, 3 წელი სახელმწიფო და ჩართოს სადაზღვო კომპანიებმა და ამით კონკურენცია იქნება კომპანიებს შორის და თვითონ დაზღვული აირჩევს იმ კომპანიას, რომელიც მის უფრო სასურველი იქნება. მე საზოგადოებით საფრანგეთში ასეთი ციფრი არის. ყველა ხო უნივერსალური ჯანდაცვა, ანუ უნივერსალური მოცვა არის 80%, 80% არის დაზღვული აი პაკეტზე და მომსახურებაზე ყველას აქვს კერძო სადაზღვო კომპანიებში პაკეტი აღებული. ამიტომ აი ეს ვიდეო და მეთქვა და კიდე აი ეს ბოლო ამი დავამთავრებ. ეს რომ თქული იყო რომ შემცირდა კერძო დაზღვულ კომპანიებში დაზღვულთა რაოდენობა ეს თვათ სიმრავლეზე არ შეხება აღებულია სხვა შორის კურაციოს ვერგორდიდან შეცდა 2000 და შემდეგ ისევ გაიზარდა ასე დაახლოებით 522000 ადამიანი მაინც საქართველოში არის ერთსაც კომპანია ესეც სადღაც ვისამ სათავეები არის ეს ვიდეო გამოსვა ხაზი და ბოლო რეკომენდაცია ეს რეკომენდაცია თქვი ეს ხალხმა საწოპირული ჯანდაცვის განვითარება ასევე მესაკუთრების როლი სხვადასხვა ფორმების დანერგვა საქართველოში, კერძო კომპანიების ჩართულობის და ბაზისზე და პაკეტთან მიმართებით, აცეთის თანამონაწილეობის გაზრდა. არაჩვეულებრივი კვლევა გააკეთა ღია საქართველომ, აი ახლა, სადაც გამოკითხა რესპონდენტები და მიიღეს ეს შედეგი. ძალიან ბევრმა პროცენტმა თვითონ გამოკითხვე რესპონდენტებსაც თქვეს, რომ ისინი თანახმარი არიან, მიიღო მონაწილეობა, აი თანამონაწილეობა მიიღო სახელმწიფო პროგრამაში. ანუ თანაგადახდების წილი გაიზარდოს და აი პაკეტზე და მოსახლეობაში გარკვეულად გადანაწილდეს სახელმწიფო და კერძო დაზღვევის კომპანიებს შორის. ბატონო? ისედაც არ მაგრამ ვერ არ არის ეს, აი სასწრაფო დახმარება. არის უძირო ეს შეიძლება ბევრ ფაქტორებს და იმას კი პილოტი ჯანდაცვა არ მუშაობს და ეს სასწრაფო დახმარების სადგურმა აიღო თავსო იქ მე თუ მკითხავ და კიდევ არის ბევრი ახლა მე ის დაგისახელე ბევრ სფეროებში ბევრი იმაში მე პირადად შემოვიღებდი თანაგადახდას უფრო გადავანაწილებდი და პასუხისმგებლობას მომატებ თუნდაც აქ დასახელდა ციფრი ეს სხვა შორის იმპლემიდან არის ბატონზურა პროგრამა რომ აი გადაუდებელი ქირურგიის პროცენტი გაიზარდა საყოველთაო ჯანდაცვაში ეს კი ეს იმიტომ რომ ეს ოპერაციის ფონდიდან პლემიდან გააკეთა რომ ისეთ ძალიან სიმპტომატური არის ეს ნიშანი რომ გადაუდებელი ქირურგიის უტილიზაცია ძალიან გაიზარდა აი საყოველთაო ჯანდაცვაში ეს პასუხი არის საავტო პროვაიდერების აი პროგრამაზე იმიტომ რომ ну იგივე კონკურენცია არ მუშაობს იგივე თვითონ მექანიზმები არის ხარჯების შეკავების და ასე თანაგადახდის თანაგადახდა რომ იყოს თავში გარკვეული თანაგადახდა ხო ეს პასუხისმგებლობის განაწილება ეს დამეთანხმებით ნახევარი არ იქნება ამიტომაც არის ჯანდაცვის ეკონომიკა მოითხოვს თანაგადახდების არსებობას სერვისებში მეცადგე არაფერი არ უჭირს საფრანგეთს
მდიდარი ქვეყანაა. იმ ქვეყანაშიც შენ რომ მიხვიდე პირველ ვიზიტზე ექიმთან 10 ევროს ეს კი არაფერი არ უჩვენებს გადავხარ. არა, ეს იმიტომ რომ უნდა რომ ქონდეს სტრიქტული მოტივაცია, უტილიზაცია არ გაზარდოს. და ბევრი მომენტები ახლა არ დავწერ, მაგრამ ეს უნდა იყოს თანაგადახდის ძილი მექანიზმი პროცესები მეტად გამოყენებული ამ იმაში. Nu haristan mimartebit, es tavistan, chvenan ar aris es mekanizmi patsienta usartqoebis mimartebit, ige mediatsiis samsakhurtan mimartebit, rats zalen mishnolobani ar bolt ar gadagli me do mushao haristis. Es departamentshi tekda khedav, khedav ro chven vaketet qlevebs, avshodi gavaket, katshuli araket qlevebs. Davdevit garet isini raqbi, katshuli shedarema mida sva samato ar arperi ar aris, ai elementaruli qaqopilebis, qaqopilebis qleva, rats jamon gaaketet, tarmet kides davdevit ro sva gaaketet. აი შევადა არ კეთდება. ესეთი მექანიზმები ზე ხარისთან მიმართებით ძალიან მნიშვნელოვანი გახავთ, რომ ასე გარკვეული რეგულაცია იყოს. და ბოლოს ვერ გადავედი არის კონკურენტული ჯანდაცვის სისტემა, რომელიც დაუშვათ მსოფლიო პრაქტიკის მიხედვით არის ის, ეს არის თანამედროვე ხედვა, თქვა თანამედროვე ძალ არის 25-30 წელი არის, სადაც მსოფლიო დანერგა და სასურველი არის როგორც ხარჯების შეკავების მექანიზმის თვალსაზრისით ამ მოდელის დანერგვა საქართველოში და ერთი გადამფრენი სისტემიდან მრავალი გადამფრენი სისტემისაკენ უფრო აქცენტებს აკეთებ. სულ ეს იყო ძალიან მოკლედ წვევის შეკლეთ წაიკითხოთ სტატიებში და უფრო დეტალურად ნახავ. ბალოთ. დიდი მადლობა თქვენის კითხვები, რეპლიკები. საქართველოს უნივერსიტეტი თამარ ბუშანიძე. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სპიკერებს, ბატონ ზომერს, ბატონ თენგოს, ყველა დამსწრეს, რომელიც მონაწილეა ყოველდღიური შეხვედრის. ბევრი ვიცნობთ ერთმანეთს და ისიც ვიცით, რომ სისტემა ვითარდება სადღაც 1994 წლიდან. და ეს რეფორმა დღემდე წერდება ყველა მთავრობას თავის სამიზნე, თავის მიმართულებით ამთავრებს, მაგრამ სამწუხაროდ ეთანხმები ბაბამ თემოს, რომ არც ერთ მთავრობას ბოლომდე თავსაქმე არ აქვს. თუნდაც დაიწყოს ერთი და დამიყვანოს ბოლომდე. ან მეორე მთავრობა მაიღოს ერთი საუკეთესო კომპონენტი და განავითაროს ის და შექმნას ხარკოკი. ანუ სოგადად ჩვენ არაგო ჰარმონიული ჯანდაცვის სისტემა, სადაც განვითარებულია ყველა სერვისები თანმიმდევრულად. თუ ერთ სისტემას გამოთიშავთ, მაგალითად იმას, რაც ახლა ჩვენს პირველად ჯანდაცვის სისტემა გამოთიშულია, ჩართულია უფრო მეტად ჰოსპიტალური სისტემა, ხარჯები რა თქმა ძალიან მაღალი იქნება. მეორე კიდევ ის, რომ რეგულაცია, როგორც ასეთი, ძალიან სუთხომარებაში ქვეყანას დერეგულირებულია სისტემა. დერეგულირებული სისტემის პირობებში შეუძლებელია პაციენტის დაზღვეულის, აგერ დაწესებულებაში მომუშავე პერსონალის უფლებების დაცვა და შესაბამისად შეუძლებელია მიზანმიმართული განვითარება. ერთი კი ცხადია, რომ მე დავით ახმებაკლდების გაუგებარია სად მივდივართ, რა გინდა, როგორ გინდა. მთავარია დაისვას კითხვები. რას ვაკეთებთ და მე როგორ გავაკეთებთ, საიდან გამომდინარე და საიდან უნდა წავიდეთ. გზა მრავალია, საუკეთესო გამოსავლები შეიძლება იყოს მოძებული კონკურენცისა და გამოცდილების ხარჯზე. რაც არ იყო ხაზგასმული, ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემა. საერთოდ არ განიხილება არსად. მაშინ როდესაც საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემა ერთ-ერთი ხარჯების შემაკავებელი ძირითადი ფაქტორია. ნახოთ რა დაემართა საზოგადოებრივ ჯანდაცვის მუნიციპალურ დონეზე. არც ერთი პროგრამა არ მუშაობს. ყველა ესე კარგად ავარ, ანუ გადავიდა სისტემა ავტობუს მომრავლებაზე. კომუნალობაში, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა მოდელები ჩანერგო და ჩადო, ყოველთვის გეკრებოს და იმიტომ რომ ადამიანი ბევრდება, ჩართულობა უარესდება და ყოველთვის მოითხოვს მე ხარჯები უტილიზაციას, სერვისები უტილიზაციას. Public health-ი ახერხებს მთელი რიგი ხარჯების შეკავებას. ახერხებს ასევე ხარჯების შეფასებას საექტო სერვისებს, რომელიც საერთოდ არ არის აკვირდებული.
უყურებთ მხოლოდ ჰოსპიტალში მომსახურებას. ანდა ახლა პირველი ჯანდაცვას განვიხილავ, გარკვეულ დონეზე დღემდე ასე არ ვიცით გამოაქვეყნებს დღევანდელი ხელისუფლება. ოჯახის ექიმის პირველი ჯანდაცვის დონეზე და ექთანიაში გადაშიგურებია. ისიც მხოლოდ და მხოლოდ აუკრებს გარკვეულ დანიშნულებას პაციენტს კომპიუტერზე და დამთავრებული ფუნქცია. ნახოთ როგორ არის პრინციპი გადანაწილებული. Nahut vine la saget, nahut rucursteva, am harge, am servise, bicu de bari al obași. Țalia titi problema, da, nu te va apuși, am sazugat de prigean, dar s-o a esara în holo centralul programar, la moment să stai sa hoți, nu stau de pe ta controli, esara în teli sistema municipalului programe bisa. Municipalului modele, bisa, romele, ce am etat, se ia pe gocine, da, s-o redă, țalia titi problema, pe pa, a chetre, ma, un tinai. Polo staliani se fragmentova da agnișnă adamianul resursepsi. Ati o să aibă trebuie organizate bășel pe sebi. Da, se șim. Dacă ce era nu era controlat. Te reguli regul sistem mașin. Ame patrone, romul să ce uțulia, e pe romul legat de scotele pe mei hos. Romul să ai putat să arunca de jandar și profesional. Da, arți se tișe magalbele factorii era, că tu arunca ca se schel pasiv. Arată unde da, pe roscoa, harci, da, misi, ca de scotele pe mei hos, izga de scotele pe romul să mă sunda. Da, am de ro zara lu, să mă sahure personal. Tu mă sahure personal, e zara lu, zara lu, smisi, pacienti, da, se șemgo. A mediatorii zara lu, MSMS, cred că sistemul și zaia rtulia, bagaram bin, coaps pe patrone, visit un ahot, bin, hlebs, ca da-ți vot din revers, artuara, satana, do adamienul resursi, ca mi tare buli, celul să s-a cartul să unui ăsta, mă culeam pe ceava taret, ahmoci, dar rom, tață se bule pe vis, pot mozăți ham, procent. Arca cinia, seriosul, strategiul, gegma, tausi adamienul resurse, ca mi tare bis, ხარჯები შეკავებისა და მისი სტრატეგიული განვითარების სტრატეგიული ხედვისა. Ანუ ძალიან ბევრი რამეა, რომელსაც უნდა ყურადღების მიდევნება. ვინ მართავს ორგანიზაციებს? კი ბატონო, მე პატრონე ერთია, მეორე არის მენეჯერი. აი ამათ შორის უნდა იყოს რეგულირებული დამოკიდებულება და ასე სხვა მრავალი შეიძლება აღნიშნოს, ახლა ცოტა გამოიწვევს ხდები, მაგრამ ბევრი სამუშაო. Da, სახელმწიფო უნდა იყოს ღია ნებისმიერ დისკუსიისათვის, დისკუსია უნდა იყოს მრავალი და პოლიტიკა უნდა დგებოდეს მხოლოდ მტკიცებულებას დაუცნობთ. Უფარ არის დიახტია. Თუ შეიძლება იმ პროგრამა დავაჭარბეთ ჩვენ და დიდო. Salam, ყველას ლინა ხონიანი ძალებით ფრავების სწავლების სამართლის ცენტრი. Მე ბატონს ვურაფთან მქონდა კითხვა, თუმცა ბატონი თენგიზის მოხსენებამ ამ კითხვას გარკვეულწილად გასცა პასუხი. Ანუ ბატონი ზურაფ თავის მოხსენებაში გამორიცხავდა პრინციპში არსებული სისტემის გარდაქმნის შესაძლებლობას და ისაუბრებდა მიზნობიობაზე, მიზნობიობის სისტემის დაბრუნების საჭიროებაზე. Მოვისმინეთ გარკვეული არგუმენტები, რატომ არის დეფექტური და ხარეზიანი არსებული სისტემა, თუმცა თვისობრივად რატომ არის შეუძლებელი ამ სისტემაში არსებობა და მისი მოდიფიკაციის პირობებში მისი შენარჩუნება. ბატონის ურებისგან ეს არგუმენტაცია არ იყო საკმარისი და იქნებ თუ აი დავამატებთ ამ საკითხებზე, მეტად განსაკუთრებულად ჩემთვის იყო ძალიან უცნაური მთავარი არგუმენტი იყო ძალიან მაღალი ხარჯი, ხო, რომელიც აქვს სახელმწიფოს. Თუმცა ბატონი თენგიზი საუბრობდა დასაბუთებული არგუმენტებით, რომ ეს ხარჯი არის კიდევ უფრო ნაკლები, ვიდრე გვეუბნება ჩვენ ემპირიაზე დაფუძნებული კვლევები. Და საქართველო ამ მხრივ არ არის ძალიან გამორჩეული ქვეყანა, პირიქით არის ბოლო პოზიციებზე და ხარჯვითი წილი სახელმწიფო ბუჯეტში არ არის ჯანდაცვაზე ძალიან მაღალი. აი ეს კონფლიქტური ხედვები ალბათ ძალიან საინტერესოა მათი დამატებით ინტერპრეტაცია, როგორც ბატონი თენგიზის, ასევე ბატონი ზურაბის მხრიდან, რადგან ეს არის ფუნდამენტი, რაც ერთ-ერთი კრიტიკა ჯანდაცვის სისტემაზე ყველაზე მწვავედ რაც ისმის, ეს არის ის, რომ ხარჯები არის ძალიან მაღალი. დღეს მეც პირველად მოვთავარი კრიტიკა ზურაბ, თუმცა სხვა საკითხებს კი ბატონი ძალიან საინტერესო თუ ამას დავაზუსტებ. თუმცა როგორც ჩანს ეს არ ვიცი მოსაზრება შეიძლება ძალიან მარტივად იქნას გადაწონილი სხვა ასაკუთრებული მოსაზრებები და არგუმენტები რჩება. მთავარი კითხვა ასევე არსებული სისტემის ფარგლებში არის მისი მენეჯმენტი და ბატონი თენგიზის ხედვა იყო სწორედ რა მას აკლია რაღაცა ბერკეტები მექანიზმები და მისი მენეჯმენტირება შესაძლებელი და თუ ხედავს ბატონი ზურაი ამ სისტემაში რესურს მისი გადასინჯვის და რა
აღნებელობა თქვა ჯანდაცვის სისტემაზე, ეს არის სოციალური დაცვის ბაზისური სისტემა და კეთილდღეობის რაღაცა ჩანასახები. ხო, როცა ვსაუბრობ და მარტო ხარჯები, თაობა ხარჯები არ უნდა იყოს, ერთადერთი პრიზმა როცა ჩვენ ვაფიქრებთ ჯანდაცვის სისტემას. საყოველთაობას რა გავლენა აქვს ზოგადად? არის სისტემის განვითარებაზე, საზოგადოების კეთილდღეობაზე, გარანტირებაზე, გრძელვადიან პერსპექტივაში და როგორი არის ამხრივ გამოცდილება და ეს საყოველთაობის კონცეფცია ასე მარტივად გადასახედი არის თუ არა ჩვენი მხრიდან, როცა შესაძლებელია მასში დარჩენა და გამოცდილება და ამგვარი რესურსის გამოძებნა თუ ეს არის შესაძლებელი. ასე ვიაცაც აქტივები თვა და გონიშევაბროთ თოგიაში საბოლოო პასუხი. Mădubă, bătut tringis, dar mi-a mindă reparat să văd că nu am uite, să mesmi sociali în turlie, să s-a scopili că schema, să se l-o de vreo moa, tam power, iar nu am pirueli, să mere pe toată șețula, mă gram, im situația și eu să-ți mă urmă, dacă mă putea să mă ajută să ne anisa arcobă, să mă ministru să stă în odgeneli, albă tu procargat, chinebă de a scopili, turistii să geru copili, cu patru întâi cu smoxenebă, ზურაბის ვთქვათ შემდგომ მოხსენება ყოფილიყო, იმიტომ რომ ბევრ რამეში მართლაც მეთანხმები პირველ რიგში იმაში, რომ პირველად ჯანდაცვის სისტემის არსებობის გარეშე ძალიან რთული იქნება, უკვე რთულია ამ სისტემის რაც არსებობს საყოველთაო უნივერსალური მოცვის პაკეტის გაგრძელება და ეს სერიოზული ნაკლია, თუმცა კიდევ ერთხელ გაუსვამ ხვას, რომ ეს იყო პოლიტიკური არჩევანი და იმ სისტემიდან, რომელიცაც აკლდა ზუსტად ის მიდგომა, რაც ბატონო თენგომ ახსენა, რა არის ჯანდაცვის სისტემის მთავარი დანიშნულება. ეს არის მოსახლეობა სააცილოს კატასტროფული ხარჯები. სამწუხაროდ წინა ხელისუფლების პერიოდში აი ეს მიდგომა არის. მოსახლეობისთვის იყო განცხადებული, გეიქნებათ კატასტროფული ხარჯები, მოგივათ კატასტროფა. ანუ ან უნდა გაყიდოთ ბინა, ან უნდა გადახვიდეთ იმაში, აი ეს სისტემა ეს იმდენად პოლიტიკურად მნიშვნელოვანებას ჩათვალა, რომ გადასვლა მოხდა უფრო სწრაფად, ვიდრე აშენდებოდა ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც არის პირველად ჯანდაცვის სისტემა. და პირველად ჯანდაცვის სისტემა თავის დროზე, როდესაც 2002 წელს მსოფლიო ბანკის პროექტით უკვე შეთანხმებული იყო მთელი პარამეტრები, პაკეტი, განაწილება, მოცვის, ასე ვთქვათ, ეს მოსახლეობაში რატომ მოხდა მერე, რომ უცებ ეს ყველაფერი დამოხრჩდა და საბოლოო ჯამში პირველად ჯანდაცვის სისტემის კომერციალიზაციაც კი მოხდა, ეს ალბათ უფრო ბატონ ზურაბთან მის წინა მინისტრთან არის ეს საკითხი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ ძალიან კარგად არის გამოხატული ახლა ამოხსენებას, კარგად იყო ის, სადა გვაქვს პრობლემები, ეს არის სერიოზული გადანაწილება, რაც საჭირო, რომ ქირურგიული ოპერაციების, გადაუდებელი ქირურგიული ოპერაციების სამჯერ გაზრდა. ეს შეიძლება არის ერთი მხრივ იმით, რომ ადრე არ ხდებოდა ეს და იყო დეფიციტი და ის დეფიციტი შეივსო, მაგრამ მეორე მხრივ არის ისიც, რა თქმა უნდა, ალბათ დასათვლელია ეს რატომ მოხდა, რომ ეხლა უკვე ხდება ბოროტად გამოყენება. და ამას უნდა კარგი კონტროლი, ამაში მე ბატონ ზურაბს დავეთანხმები, რომ ამის შეფასება სად ხდება რეალურად, შეიძლება ისეთი გეგმიური ოპერაციის მწვავეში გატარება, რომელსაც მე სახელმწიფო ხარჯებში აკეთებენ, ეს ნამდვილად დასათვლელია და ეს მიმაჩნია, რომ ამის გამოსწორება შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ეს გათვლა, რაც ამ მოხსენებაში იყო და ის ელემენტები და რეკომენდაციები ნამდვილად გასათვალისწინებელია და სხვათა შორის ბოლო მოხსენებაში და ერთი რამე მინდა კიდევ ვთქვა, რომ ბატონო ზურაბი მართალია, რომ ვებგვერდზე მეც ვარ პრობლემა, ვერ ვნახულობ ბევრ ანგარიშებს, თუმცა ანგარიშები იყო 2014 წელსაც, 2 წელს ანგარიში და იყო, მე სამწუხაროდ ამერიკაში ვიყავ იმ დღეს შემოვედი, ოქტომბერში, 12 ოქტომბერს იყო 3 წელს ანგარიში. მაგრამ აი რამდენად ეს რიცხვები არდებს, მე რაც კითხა. აი ეს ამაში გეთანხმებ, თუ რიცხვები არდებს და ამიტომ ჩვენ ეს კრიტიკის ისა, მაგრამ ანგარიში ხდება და რატო ახსენე ის ანგარიში, რომ აი PPP-ზე, Public Private Partnership-ზე იქ ზუსტად იყო გაცხადებული და შეიძლება მართლაც იმის ის, რომ ბატონ თენგოს სტატიებმა ასე ვთქვათ გამოძახილი ყოველს ამ მე დონეთ, რომ აი ეს გამოსვლები რაც დღეს არის, ეს ისიც სხვაშორის მინდა ვთქვა, რომ პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილება იყო, რომ მე დღეს რაღაც თათბირი ჰქონდა და გეგმით, რომ მიუთხარ, რომ აქ უნდა მოვსულიყავი, მან მითხრა, რომ შეიძლებოდა იმ თათბირს არ დავსწრებული და მოვსულიყავი არ. ასე რომ ჩვენ პარლამენტის მხრიდან ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნია არსებული დისკუსია და მე თავმჯდომარემდე ნამდვილად მივიტან
ყველა იმ კრიტიკას, ყველა იმ შეჩერებს, რეკომენდაციებს, რაც აქ დაშვათ. მადლობა. შევეცდები, რომ რა შეიძლება მოკლედ ჩამოვაყალიბოთ ჩემი შეკითხვა. პირველი რიგში მადლობა მოუთხოთ ორივე სპიკერს, ეს მოხსენებები იყო. Და ბატონ თენგისთან მაქვს აი რამდენიმე შეკითხვა, როგორც მიუხედავად ისა საინტერესო მოხსენებები იყო, როგორც ლიბერტარიანული სკოლის წარმომადგენელს კმაყოფილების შეგრძნება დავეუფლა ზოგიერთ საქმეთა დაკავშირებით. პირველი აი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით საქართველოში ჯანდაცვის ხარჯი უნდა იყოს 5% მთლიანი შედაპროდუქტზე, უნდა იყოს ნორმატიული მაჩვენებელი. რა დოგმაა ეს, რა მაგიური ციფრია? გასაგებია, რომ რაღაც პროექტს ეფუძნება, მაგრამ რა არის ამ პროექტის შინაარსი? უფრო კონკრეტიკა მაინტერესებს ამ შემთხვევაში და არა თქვათ ზოგად საუბარი. ანუ რატომ უნდა იყოს 5%? ესე მეორე, მივესალმები აი ამ პათოს, რომ მარკული კონკურენციის პრინციპების დადგმა არის საჭირო სამაუთო ჯანდაცვის სისტემაში. თუმცა აქ მე ხაზი უნდა გაუსვა ისევ ერთ ფაქტორს, რომ ამ შემთხვევაში ხო ცნობილია ფორმულა, რომ ვაუჩერიზაცია არის სხვადასხვა საუკეთესო გზა. ცნობილი ფორმულა. ამ ვაუჩერიზაციის შემთხვევაშიც კი ცნობილია, ის ნიდერლანდებში, გერმანიაში, საფრანგეთში თუ სხვაგან იქნება, თუ შეერთებულ შტატებში დგას პრობლემა ხარჯების შეკავების პრინციპი და ფასწარმოქმნის პრინციპი. მე თქვათ არ მოვიტანე ეს. შესაბამისად, აქაც კონკრეტიკა მაინტერესებს. როგორ ხდება ფასწარმოქმნა? იმიტომ რომ როგორც არ უნდა ვეცადოთ ჩვენ მეტი კონკურენციის შემოტანას ბაზარზე, სახელმწიფო არის ერთ-ერთი და ერთადერთი მოთამაშე ამ შემთხვევაში, რომ სახელმწიფო ხარჯებს ეხება. და დაახვეთი, რომელიც ზრდის მოთხოვნას ბაზარს. მაგრამ გამარჯობათ, ლაშა არეოძე. ბატონ თენგისთან ორი კითხვა, ეგრე ერთი პრინციპში ბატონი აგაკის თემის გავრცელება უკავშირდება აი ამ threshold level-ს, ანუ 5%-იანი ზღვარი მაგალითად, რაც თქვენ პირო სახელმწიფო ამდენმა დახარჯოთ ნიაში გაბრუნდა მიმართებით. ერთი ის, რომ მართლაც საკითხავია, თუ საიდან მოდის და რატო უნდა იყოს ასე, და მეორე უფრო მნიშვნელოვანი არის, ხო, ეს რა გვაწუხებს ჩვენ. ერთი არის ის, რომ დღეს შევძლებ უარა ეს ხარჯები ავიტანოთ და მეორე კი ბატონო შეიძლება რაღაც პერსპექტივაში აქამდე მივიდეთ. მაგრამ ამას თავისი დრო დაჭირდება, გამომდინარე იქიდან, თუ რა რესურსი გვაქვს, ხო? ჩვენ გვაქვს ეკონომიკური თავისუფლების აქტი მიღებული, რომელშიც წერია, რომ მთლიანი ხარჯები არ უნდა იყოს 30%-ზე მეტი მთლიანში გაბრუნდება მიმართები. ეს დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანი, ეს უნდა იყოს დაცული და არის სტაბილურობის გარანტი ქვეყანაში. და აქედან გამომდინარე, მაშინ ჩვენ ძალიან უნდა გავზარდოთ ეს ხარჯები, თუ გვინდა რომ ამ 5%-ს დავეციოთ ბიუჯეტში. ეს რესურსი მე ვფიქრობ რა არის უახლოეს მომავალში მაინც. ეს იმას ნიშნავს, რომ არ ჩვენ უნდა დავილოდოთ პერსპექტივას და როცა ფიაში გაპროდუქტი გავიზრდება ამას საერთოდ სხვანოთ რა ბატონ მოზურობა თქვა და პრინციპში ასეა. ეს ნიშნავს, რომ ხვალზე ორწელში ეს არ მოხდება ასე. მანამდე უფრო პრიორიტეტული არსებულ ხარჯებში როგორ გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, მობილიზება და უფრო ეფექტიანად დავყარდეთ და გამომჯობესოთ ეს დარგი. ჩემი პრინციპში კომენტარია და კითხვა არც არის ეს. ხო, რაც ეხება კითხვას, თქვენ ასევე თვითონ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, სახელმწიფო კომპანიები არის მცირე წარმოდგენილი ჯანდაცვის სისტემაში, ვიდრე სხვა ქვეყნებში. სახელმწიფო არის, საერთოდ არ არის. ხო, რატომ გონია რომ უფრო ეფექტური იქნება? ანუ დღეს გვაქვს სახელმწიფო პირდაპირ კერძო კომპანიები, რომელიც სახელმწიფო არის. კერძო კომპანიები გვაქვს ეს. კერძო არ გახლავთ ეს. ეს მინდა კარგად რომ არა, მაგაზე არ გეუბნები დღეს რაც გვაქვს, მაგაზე გითხრა. მაგრამ დღეს ხო გვაქვს თქვა. დღეს გვაქვს 80% შეფასება კერძო. ხო. და რაღაც არის. კი ბატონო. სახელმწიფო. ხო. ასე თანაფარდობა არც ეს ხო, მაგრამ ეს არის EPSP და დავშვით იგივე აი საიდან მოიტანე პროცედურა, რომელიც არის. კი ბატონო. ეს არის პრაქტიკა, გუნება, ისტორია, სახელმწიფო და
istoriei se gândește. Ori stai că dacă am văzut că arăți, ședare va arăți. E bătă, ară, ară. Bună de mi-o. Si prebuie. Bună de mi-o, bătă, nu rău. Ho? Trei să rău, am văzut. Ima tot, nu, harge și arăți, ară, e plec, urmă, am la grame. Mi-i zgam, mă rog, e tot sectoria. Ertmanetși, servicii scutrit, mai ți-o zăvă, concurenția, mă rog, garantia, vă rog. S-a hățit poloșeva în sector și. Lius, ră garantia, vă rog, e greță de vul, har budget, mi-i zis, da, it's all in, da. I se vi are ața lui Iana, nu, e să ca să vedem să hățit companie, ce e viatru, în soft budget se gada, uite, da, harge, nu, de la de insum, da, da, moi, tom, nu, ce e. Partnership-ul scoală. Partnership-ul s-a zis că ai masas. Ara comerțul. S-a apoi ești kebzul. Ești ara cu sahăuțico. Ablic. Dacă îmi dau greșit. E masul, văd cum ești urmă, să-ți vrea și amovi de reformele. Ablic s-a apoi de sahăuțico. Sahăuțico vei amovi de reformele. Tu, când s-a urmă, PPP model, mașini de fătă. Da, mi-l am văzut, răsuna e cu sahăuțico. S-a apoi cu mașina, s-a sahăuțico. Кажат верга и да бирам верни пулза, што да мигрирам ки имам на голи катот на барако би арусе. Е си нарок азгат ги тхар ги тхар тро. Кате голи улат ара кој саксе биро сакути по сакути би спорови го изот ара. Керзо сакути би спорови би холот, керзо сакути би спорови цакс бравали форма. Е кад ја умело за ерти што посу холот, арам керзо сакути би спорови го хат. Сазогадуебриви сакути би спорови го хат. Non profiti, hanno ara commerciali, e sai, ara, e sai, c'è un gran kerzo, definizia agitaziale, e ci comandate un scelto di casa nacca, sai, kerzo, tacco trovi sporma, ara commerciali, ara mongebiani, sa un po' poi mi sta, da un po' non sapere, mi sta, mi sta, mi sta, mi sta, sa da svoi compagnie vizi, si prezza sgadut, Europa c'è sai, 80%, da, stateci a fatto, ormo da 30%, cioè da, zero, doli, Чудкото е дека ела перса ангрешес. Еси ти рогура гра динари ромидис риони да ушат хо, руарца видес тоа е уште арапи. А мојот сабличу Азербайџан си руарца видес ес. Шта ќе ваши? Аи замбави ес како да, бидејќи да, више мапа да види одамен. Вираат да утре потроба. Хој, ако да види дека карга да осу ту като врге би бута вас. Езари, буне бриви екзарат кадо бријубам, а историска може да одам. Ес минимум, практика, емпиризми, раз скуле. Ро, езари. Problemi, რომელიც უნდა ეს ფორ ესა სისტემური მიდგომა. ამაზე ეს არ არის ქვეს სისტემაში უნდა ჯდებოდეს მრავალი ფორმა საკუთრების რაც საქართველოში არ არის სანარჩუნო არ მიგრევეს საკუთრების მრავალი ფორმები და თუ მე კიდევ ერთი თანამედროვე არ ხარ კიდევ ერთი რომ public მოდი ეს სულ აქვს თავში რომ ეს რატო არის public საქართველოში state თელს ევროპაში public ნიშნავს საზოგადოებებს ველაფერი არის კი ალბათ state fund ან state თანხა public საზოგადოებრივი საკუთრების ფორმები აბსოლუტურად განსხვავდება state უ state-ს თავზე ადგილიოს ფედერალური რაღაც ფსიქიატრიული პროგრამა თუ ის გარკვეული ნაწილი ისიც არის public ეს და ამაზე არსებობს უამრავი პრობლემები სხვა შორის ამაზე კვლევას გავაკეთეთ ჩემი სტატიაში ნახოთ რა უპირატეს უბედი აქვს ან მექანიზმებს ამ გაოფეროვან ფორმებს ჯანდაცვის სექტორში თუ რამდენ აკავებს იგი ხარჯებს და ამაზე მინდა შევეხიდო დრო დავზოგო ბატონ კაკოს რომ როგორ ხდება თუ ვაუჩერიზაცია და მართული კონკურენცია და საერთოდ ახლა მართული კონკურენცია არ არის თავში რეიდა ხო რაღაცა ყველგან ირლანდია სხვანაირად გააკეთე ისრაელმა სხვანაირად და ეს არის მართული კონკურენცია მთავარი პრინციპი ეს არის სადაც შეგვიძლია გამოიყენე ბაზარი სადაც ბაზარი არ აკეთებს იქ უნდა გააკეთო რეგულირება ეს მართული როგორ უნდა გააკეთოს ეს ეს უნდა გაკეთოს სწორედ იმ სისტემური მიდგომით, ეს სისტემური მიდგომა არის მრავალი ფორმების საკუთრების, მრავალი გადამხდელი სისტემა, ანუ მრავალი კომპანია, ეს კომპანია უნდა იყოს მრავალი ფორმის. ასე სისტემურად პირველი ჯანდაცვა, რომელიც უნდა იქნეს როგორც თავარი მოთამაშე, ამათ სისტემურად უნდა დაავადოს ეს პროცესები, ასევე საჭირო არის თვითონ ერთად გეტყვით, აი ფას წარმოების მექანიზმი როგორ დაგება აქა, აი როგორ დაგება. იცით როდესაც მონაწილეობენ სახელმწიფო აქტის გარკვეულ ფასებს და სახელმწიფოს
prerogativa rog tavsi jandasus programebi shekna da adginos garguli tanha e am am tarifebi am sakhamtsipo servisebze davshot da amas stavazob sadazgo kompaniebs sadazgo kompaniebi amas gebulobe magra garguli tanhis zemot romeli davshot paket zemot aris an upro zviri is kho amas stavazoben ukve tanagadaxtis sakhit pacients magra კონკურენცია სწორედ სადაზღვო კომპანიებს შორის ამაში მდგომარეობს რომ ფასს წარმოქმნის პროცესში მონაწილეობს სახელმწიფოც და გარკვეულწილად ნაწილი უკვე დელეგირება ხდება კერძო სადაზღვო კომპანიებთან მიმართებით. ანუ ერთი გარანტირებას მარტო სახელმწიფო. აი როგორც რენდურდაზო ხო სახელმწიფო დაარგენა პრახ. არა. ი ყველა განაწილებული ამაში არის ხიბლი კონკურენციის. მონაწილეობს ისიც სადაზღვო კომპანიები მონაწილეობს სახელმწიფო თანამდებობებით. გამიგე უწევენ ამაში კონკურენციას. А что пасар портфолио вивате? Иги ваучеризация. Ау марту конкуренцияс ასე არის. Ваучерს აძლევენ, ის თვითონ ვერ ირჩევს სადაზღვო კომპანიას. ასევე არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე არის ამერიკის შეერთებულ შტატებში. იქ უკვე სხვადასხვა ფორმები არის. იქ არ არის მხოლოდ ასეთნაირ მიდგომა დავშოთ რაც რაც ევროპაში. ევროპაში რაღაც უნივერსალური განაცვა, იქ მხოლოდ ერთი სისტემა მუშაობს, სადაც იქ ქვეყანაში ხარ. დავშოთ ხარ ბრიტანეთში მხოლოდ ბერლინში ხარ. ხარ გერმანიაში მხოლოდ ბისმარკში ხარ. უნება ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც შეუძლია ყველა სისტემა მოსინჯოს. სინგაპურის სისტემაც კი 10% ამერიკელებსა არის საერთოდ განსხვავებულ მოდელში. ეს არის სამედიცინო შემნახველი ანაბრები, რაც დანერგეს სინგაპურში და გადაიტანეს შტატებში. აი ეს არის ხიბლი თავისუფალი არჩევანის პაციენტებს, რომ მათ უბრალოდ საშუალება სისტემებს შორის არჩევანის გააკეთონ. გამიგე, რაც დავშოთ ევროპას არა. ამ ესეთი რო შედარება გავაკეთოთ. თუმცა იქ ამ კონკურენციაში, ამ კონკურენტულ მოდელში თავისთავად უკვე ჯდება ეს ხარჯების შეკავების მექანიზმი, რომელიც თავისთავად არის პრობლემა როგორც ევროპის, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებს. გონი ყველაფერი თქვი რაღაც თუ რამე გამორჩა. შევეჯიბროთ ვის უკეთეს
რომელსაც შეუძლია არსებული შესაძლებლობების გამოყენება. ამაზე ვლაპარაკოთ იმაზე და რომ ხარჯებ შევამციროთ. შევლაპარაკოთ რომ მეწერა ხარჯები უნდა იზრდებოდეს, მაგრამ უნდა იყოს გათვლილი, რაციონალური და ხარჯთეფექტური. ბატონო თემის მარათქვა ის კი არ არის მარტო თავარი როგორ რამდენს ზრდი, როგორ ხარჯო. Problema cu tratatul de medii tratatul, ce ase harcăbș veșeva cât de martiva ta bicișnătrați. Aici am avut un meci în stația și răcoratul pe mizei. La parabă da, acțiile lima ori hipotetori șintre. Am avut prom, tidaria da mianie, bat noi tengizi da arbia da mianie. Eu edit ori veni. E când am consultat se are un pasul sau pe altă o jandă. Ori vom gaviare. Sisrul de șarpe smart de analize, nu pasă ori vom gavia. Magram razam, e toate ertnaeri simptome. Razam, e chimma cu trago. Tomografia, asta e tebe. Manga agrzela, urnal, da meu e harba agrzela, în teoră s-a pus la ogeană, tu am să ai parus. An, da, ți-au uite, da, mezo plăștana, ți și puli visă, scobe smit, am ido baizat. Mașina asta nu e biuart, a, tawai. Eu ar fi mai staro așa, îți trebuie să tindri să pari, este catastroful de fapt, era să-ți fac o metem. Le încarga ta, nu știu, e cost hanabare. Grați, este catastroful de fapt, îți trebuie o țara tivari, dar grați, este catastroful de fapt, îți trebuie să mi-a dat și arta. Rugușe, îți trebuie să program, hanabrad, harge au de spus, a dat mi-a dat etnai, liberții. Și uți le vei. Iți trebuie să ai stras, იმის გამო, რომ ბატონ თენგის კატეს გაკეთება ჩაიგო ჯიბეში ხელი და კატეს გადაიხადა და მე ვისესხე. მერე თუ ორივე საოპერაციო გავხდით იმის გამო, რომ დიდარს აქვს საშუალება ის ნამათი ფული დაამატოს და მე აღარ, მაშინ მე უნდა ვისესხო. არ ვეკამათებ ბატონს ეს პოლიტიკური საკითხი. აქ დღესაც უწევს ადამიანებს იმის გამო, იცით თქვენ. Ara, ეს problema. Deci, am politicul discreșit cu așa, doar am să nu sunt brac. Ara, risa ce. Dar am din videoclip scoare. Da, ce să mă, ho, da, ai scoare bit pare. Magi, merot cu irum, mi-s nu brio baze, să hem si populi, mi-s nu brio baze, nu dau un scoare. S-a volta o muțua ikneba, devi un scoare, s-a volta o muțua ikneba imit, o vila să se ikneba, perzo da zbuva, o vila să ikneba să hem. Peori ადამიანი არ arare visa tu urmuții atras de medișe musaule. Cuit medie atas i gații. Amito, tu mis medie. Amito, tu mis medie. Petro, iznu brio baze, șe greba, da vom de sartu urmara, harge vis soli, ha, ez a ikneba, sac maris. Amito, petro, sa vă zbro modeli, rode sac, visac, șe uțli, ai cuen, ba dam sa ma da mis. Șe uțli, a cueni, ce bitan gata, ui ha, cueni, ha, cueni, unde dau parot, ისაც არ შეუძლია სახელმწიფო მონდაბას მაგრამ ჩვენ შემთხვევაშიც თუ ჩემი კატასტროფული ხარჯი იწყებ 3000 ლარი და 3000 ლარი მე უნდა ვხარჯო და მე რე ჩაიწყო სახელმწიფო ხარჯი რომ მე იმ კატასტროფული ხარჯიდან იმიტომ თუ მეც 30 ლარი და ჩამირთავს სახელმწიფო რიცხვებს მაშინ ხარჯს აუცილებლად დაკლო ესმით ძალიან მარტივია ანუ დიდი მადლობა ნუზურა, დიდი მადლობა. ის მადლობა აუდიტორიას, მგონი ძალიან საინტერესო დისკუსია შედგა მიუხედავად პროგრამის საგებს წარმომადგენლის არ მოსვლისა, რაზეც კიდევ ერთხელ გოდიშკიხთით, ბევრი კითხვები იყო ამ ადამიანის მიმართ, მაგრამ რატომ გადაწყდა რომ არ მოყოლებოდა მესამე სტუმარი. მადლობა აუდიტორიას, ყველას კიდევ ერთხელ გეპატიჟებით სადილზე, რომელიც უკვე ველოდება. მადლობა IDFI-ს, მადლობა ბრემენის უნივერსიტეტს, მადლობა სამინისტროს, რომელმაც დააფინანსა ჩვენი პროექტი. დიდი მადლობა ყველას, ნახვამდის. Să vedem. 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 Să vedem.